მულტიეთნიკური ფესტივალი შინ გაიმართა მარნეულის მუნიციპალიტეტში. ღონისძიება სოფელ იმირში არქეოლოგიური კომპლექსის გადაჭრილი გორას მიმდებარედ შედგა. ფესტივალი მარნეულის კულტურის ცენტრის ორგანიზებით წელს მესამედ ჩატარდა. წარმოდგენილი იყო არაერთი პერფორმანსი და ინტერაქცია. მოეწყო ქართული, აზერბაიჯანული და სომხური ეთნოკუთხეები. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ეთნიკური ჯგუფების, სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლებმა ერთმანეთთან თანაცხოვრებით და რასაც უკვე მრავალი საუკუნეა აკეთებენ და მაგალითია ეს მთელი ქვეყნისთვის. თანაცხოვრება მშვიდობიანად, მეგობრული თანაცხოვრებით, სრული თანაცხოვრებით მაგალითის მიმცემნი არიან ყველასთვის. ფესტივალის იდეა არის მარნეულის მრავალფეროვნების, თანაცხოვრობის გამოხატვა და ძალიან მიხარია, რომ ზუსტად ამ ფესტივალში ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ სხვადასხვა ეთნიკური წარმომადგენლების კულტურები, ტრადიციები.